منم سنم متونه ببزه دست ربط خلقی سگنگه بود مهمزده بده کلکتیه بی پورورس موقتنس جر ساقوول تاو توارا پتر آغیاره بیس موپووه با ماینسه اساجی رو تبلیسیس مادیس کویراولیس پرگلیبشی ارگانیزاتوره بمه دامزغب دیزاینره بساک مهد پاتیف ساته میجی اوریستینه شه چردگو میز ساشواله با میستس ایمیسی مدی هرچ کنیاروم پیرولی و دیزاینریس چوانه بی تخبتوانه بوله بی دور چه بودید مده ایسه دا چابسترکتولیت نبا میتومت استو ساکمه دامزغه ببسخه با Сакмоч, там бе чтаби и гол ладо боку чава с костюме би, упросторет шамани кале би. Ромле би цусаз врод магали платформе бит, та тавзе дако се були бумбуле бит, скел наксов материе бтан иртад назик совиле бит игнан шемо сили. Тауит ка зален диди хинта адре, так олаперс ми ухаде ме. Олапер гау кете хелит, пехсац мелиц хелит гау кете, та рау рот шен титон акетеп, шен упро аконтролеп, шен рогор гиндаро и коста упросупта да кетеп. Сгавси, чуане би шамдак моделе би сим дгомаре обид кул ахтилат да ви интересит. Рави, арти се комфорт ули, го маграм ше вет сати, рога си момирко. Ну заам бери нив камери, да заам бери чкупија, ну рац ме чави си кне нар срц, маграм рама дони ми рога си скеја. Дрес хола маут мала тала, дава дату наш чуане вас. Ик хо мара пиреб гамо чене. Ха пиреб гамо чене. Ек не бата, не ха пал пиреб, тка агарих нема сюрприза. Сюрприза тала, бен болам тарати кне бай, моду да нахав. Магал куслиен тумца амджерат сакмеот комфортул. Таара традициул перепши шесруле бул пехсац малс Кристи кахидзем тана медрове литонис деталеби. Нази калурик совиле би да амета да сакмеот дахвецили колекција ми иго. Черче улим конда тема, конкретули рому задац ви мушаве. Like a rose, эсэ эрква колекција. Згавсат вардиса, кали гайги ве були иго вардтан. Акри иго ухашиса да нази синтези. Да пикропро, мосане ба даим сахура, адган колекција титк Мы сука галкида. Креативული ჩვენება თაკო მექვაბიძემ შემოგვთავაზა. მოდელებამდე პოდიუმი ბალერინამ თათა ჯაშმა დალაშქრა და დიზაინერის კოლექციის შთაგონების წყაროც წარმოგვიდგინა. კონცეფცია მქონდა შავი გედი, აქედან გამომდინარე ეს ფილმიდან ნატალია პორტმანი რო თამაშობს, აი მინდოდა რომ რაღაცა ხასიათში ჩამჯდარიყო და მაგიტო გავაკეთე ეს შოუ, თან სანახაობრივი იქნებოდა, საინტერესო იქნებოდა და რაღაც ძალიან დადებითი ემოცია გადმოვიდოდა. Უცნაური ინოვატორული და ერთ-ერთი ყველაზე რთული სამუშაო სალომე გომელაურის გეიშა გახლდათ. უამრავი სხვადასხვა ტიპის ქსოვილებით შექმნილი კომპოზიციები აშკარად გამოხატავდა თავად დიზაინერის ხასიათს. მინდოდა გამეკეთებინა, ანუ ლამაზი ქალის ეტალონი და არ მინდოდა ყოფილიყო ეს მარტო მშრალი და ისეთი ეფექტები მინდოდა ყოფილიყო შინაგანი მხარეც და ამიტომ გადავწყვიტე გეიშა. Коетес институтис призи Александри Ахалкацишвилис момавлис костюмებმა დაიმსახურა. ნაქსოვის ტყავისა და ხის ელემენტების ნაზავი ჟიურიმ ყველაზე ორიგინალურად ჩათვალა. ჯერ გამოსილება აკლია და ტექნოლოგიის ხარისხს ვერ აჩვენებენ. ზბუნებრივიცაა, იმიტომ რომ არ აქვს მატერიალური შესაძლებლობები, არ აქვს გამოსილება. ჩვენ და ველოდოთ მაგან შემოქმედებით მიდგომას, რასაც ეხლა ძალიან პოპულარულია სიტყვა კრეატიული მიდგომა. შეფასების კრიტერიუმში პირველი არის რამდენად კრეატიულია, რამდენად იდეური არის, რამდენად შეკრულია კოლექცია და შემდეგ მის ხარის შესრულების ხარის და ტექნოლოგიურ ხარის. სპეციალურად დაწესებული დემნა გვასალიას პრიზი დევდარიანმა დაიმსახურა, ხოლო ნიკოლას გრიგორიანი ლენკა ციციშვილის რჩეული გახდა. ეს ერთადერთი დიზაინერი გახლდათ, რომლის კოსტუმებშიც ტყავის მასალა პროფესიონალურ დონეზე იყო შესრულებული და მთლად ნიუკამერის სტატუსსაც ვერ მივანიჭებდით. ფეხსაცმელის დიზაინერი ვარ უფრო, ეს პირველი კოლექცია იყო, რომ სტაციაზე გავაკეთე და ტყავით ფილიში, აი ზედებზე უფრო დიდი არჩევანი არ არის და გვიწევდა აი ფეხსაცმელის ტყავის ყიდვა და ძალიან ძნელი დამუშავება უნდა და დღის განმავლობაში დამწყები დიზაინერების კონცეფციებსა თუ სტრუქტურაზე საუბრის შემდეგ უკლებლივ ყველა და ისინიც, ვინც თბილისის მოდის კვირეულზე აქამდე არ გამოჩენილა, აეროპორტისკენ დაიძრა. ალბათ მიხვდებოდით, მსგავს არასტანდარტულ გარემოში დათუნა სულიკაშვილი თუ დაგეგმავდა ჩვენებას. მომბეს და ეს უხეშინა თქვენი უბრალოდ და რაღაც არ მინდა. დიდათ არა ვარ რაღაც ჩართული, აი ეს პერიოდი ამ რაღაც ვეშენ ვიქცე, მაგრამ ეხლა რაღაცა ძალიან ველოდები რა იქნება, მაინტერესებს რაღაც ისეთი დადგმული ფილა და დათუნა ჩემი მეგობარია და ძალიან დამაინტერესა, ძალიან უცხო რაღაც გარემოში გადაწყვიტა ჩვენების გაკეთება.
როდესმე სადგურში ნათესავს მაინც თუ დახვედრიხართ, მიხვდებოდით რად დაგვიჯდა დათუნას ჩვენების ლოდინი. ისედაც გაოგნებული რელსებზე გადებული პოდიუმის შემხედვარეები მომავალმა მატარებელმა საერთოდ გაგვაოგნა. დიახ, ერთი დაიგუგუნა და პირდაპირ ბაქანზე ჩამოდგა. დათუნას ულიკაშვილის პრინციპში ჩვევად ქცეული კლასიკური კოლექცია სრულიად შეუფერებელ გარემოში ორ მაგად საინტერესოდ ჩანდა. კიდევ უფრო დიდი აღტაცება ერთ-ერთი მოდელის შემთხვევით ჩახეულმა ქვედატანმა გამოიწვია. ან გოგო იყო ზომაზე დიდი, ან ქვედაბოლო ზომაზე პატარა. მოკლედ რა მნიშვნელობა აქვს? მთავარია, რომ ამ ფაქტს, ისევე როგორც ჩვენებას, აპლოდისმენტებზე ნაკლები არ დაუმსახურებია. კოლექცია მთლიანად მომავალი წლის ყველაზე ტენდენციურ ფერებში იყო შესრულებული. თემა, კონკრეტული თემა არ არსებობს. დათუნას კოლექციები სპონტანურად იქმნება. როდესაც ანუ სამე მიფრინავდი, სულ ვიყოლებოდი აქეთ და სულ ვფიქრობდი, რომ აქ საინტერესო იქნებოდა ჩვენება და როდესაც ეს კოლექცია შექმნილი, მივხვდი, რომ ეს კოლექცია ზუსტად აქ იქნებოდა ამ ქაოტურ სიტუაციაში ძალიან კარგი. კოლექციასაც ვფიქრობ, ესე რაღაცა თემას ავიღებ, რადგან ძალიან ჩარჩოებში ჯდები მაგდოს. შესაბამისად ესე ავფიქრობ, ვაკეთებ და როდესაც თავდება კოლექცია, მაშინ ყალიბდება უკვე ყველაფერი ჩემთვის. დიზაინერის რჩეულ მოდელებს შორის ყოველ ჩვენებაზე თითო ცნობილი სახე მაინც ხვდება. ხშირ შემთხვევაში ეს ქრისტინე იმედაძეა. მიყვარს ჯერ დათუნა როგორც ადამიანი და მე ძალიან მომწონს მისი კაბები და როგორც ჩანს ეს მასაც იგივე დამოკიდებულება აქვს ჩემს მიმართ და აქიან გამომდინარე ჩვენი ტანდემი ასე თქვა ჯერჯერობით არსებობს, თუმცა ცოტა მოდელისთვის მოდელობისგან ცოტა შორს ვარ, მაგრამ ახან მას ეს უხარია და მეც ეს სიამონებას მანიჭებს, უარს არ ვამბობ. მე მინდა აღვნიშნო, რომ დათუნას აქ ყოველთვის რაღაცა ორიგინალური იდეები, თუ როგორ უნდა მოაწყოს ჩვენება და მომწონს ეს იდეა, იმიტომ რომ ყოველთვის ყოველ მოდის კვირაულზე ველოდები, რომ რაღაცა ახალს და საინტერესო სანახაობას შემოგთავაზებს. ძალიან დახვეწილი, გემოვნებიანი, სადა არანაირ რაღაცეების გარეშე. მომწონს ეს დათუნას სტილი, რაც აქვს. თბილისისთვის იყო ძალიან უცხო, განსხვავებული და ძალიან კარგად იყო გაკეთებული. რაც შეეხება კოლექციას, ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ იყო ძალიან აქტუალური, მომეწონა ტყავის ჟილეტი, რაც საოცრად შევიძენ და ჩექმები. რა მე ზოგადად იმდენი ხანი არ მინახია დათუნას ჩვენება, რომ ყველაფერმა ერთად. რა თქმა უნდა, კონცეფცია მთლიანობაში გაინტერესებს. საკმაოდ საინტერესო იყო და რამდენიმე წელი არ ყოფილვარ დათუნას ჩვენებაზე და კარგი დონის სოლიდური შოუ იყო. შეიძლება იგივე კოლექცია სადმე უფრო წყნარ ადგილოს გაცილებით ძირეულად შეგვეფასებინა და გაგვერჩია. თუმცა დათუნას უნარი დაგვანახოს ყველაფერი ისე, როგორც თავად სურს, ყოველთვის ამართლებს.